გამარჯობა და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ახალ Schoolboy Runway-ში. ჩვენ უკვე ვითამაშეთ პირველი აქტი, ეს არის სახლი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ მეორე აქტს, ქვია სკოლა. ჩვენ გავიპარებით სკოლიდან. არ ვიცი რა გველოდება ამ აქტში. პირველი თუ არ გინახიათ, ვიდეოს აღწერაში დავტოვებ ლინკს, აქედან შეგიძლიათ გადახვიდეთ. <laughs> ძალიან ღადაობაა. და არ მკითხოთ რატომ არის აქ ახალი წელი, არ ვიცი. არ ვიცი, მე ახალი წელი კაი ხნის წინ იყო უკვე. აი, მეშინია ამ ღილაკის დაჭერა. სკოლა, ღმერთო ჩემო, რა გველოდება სკოლაში? ეხლა არ თქვათ, რომ ვიღაც მასწავლებლებისგან უნდა გავიქცე. Училка заперла меня здесь. Как бы мне выбраться? მასწავლებელმა ჩამკეტა კლასშიო. დაფიქრდეს თავის საქციელზე, თქვა მას ძმა და მაინც აჰა, ატვიორტკა. ძალიან უცნაური თამაში არის, მინდა გითხრათ, ეს ახალი Schoolboy. ღმერთო ჩემო და ამით რაღაცა უნდა, აჰა, უკვე ვიცი. Получилось? Надо бы найти, чем можно открыть дверь библиотеки. ღმერთო ჩემ, გიჟი ბავშვია, მინდა გითხრათ მართლა. ეს რა არის? უნდა ვიპოვოთ რაღაც, რაც გააღებს ბიბლიოთეკის კარს. კაი, მე ვეძებ. აჰა, აქ. ვაიმე, როგორ მახსენდება მართლა სკოლა, აი ეს შეღებილი კედლები რაღაც უცნაურ ფერებში. ვაზა, ვაიმე, ეხლა არ თქვათ, რომ ეგ უნდა დავამტვრიო. ვაიმე, შანსი არა, ვიღაც მოვა მერე. არა, არ იხსნება, არ იღება. ოკეი, ძალიან უცნაურია, აქ უნდა ვიპოვოთ რაღაც. აქედან მოვედი, ხო? თუ არა, კაროჩე არ ვიცი. ვაიმე, აქ სად რა უნდა ვიპოვო? ეხლა არ თქვათ, რომ აი ამ რომელიღაც წიგნში იქნება გასაღები, რაც შეუძლებელი. არა, აქედან მოვედი და იქაც არის რაღაც. ესეთი რაღაც არც ერთ ბიბლიოთეკაში მე არ მინახია. არც ერთ ბიბლიოთეკაში არ მინახია. ვაიმე, სად მივალთ ეხლა? ღმერთო ჩემო, რაღაც დირექტორის ოთახი არის? გამარჯობა! ვაიმე ღმერთო! და გვიჭირს რო? აი აქ ვნახავ, იქნებ აქ არის რაღაც. ეს რა არის, კარია? გამარჯობა. არ იღება, არ იღება, კარი არ იღება. ვაიმე, არა, მეორე უჯრა. ვაიმე, არ გესმის ხო? რაღაც ვიპოვე, ერთი წამით. ფრთხილად. აიღე მალე. მალე აიღე, ბიჭო. ვერ ვიღებ. ვაიმე, არ გესმით ხო არ? ვერ ვიღებ, მეგობრებო, არ ვიცით, არ ვიცი, ესე იგი რაღაც სხვა უნდა ვიპოვო ჯერ. რაიმე, ეს თამაში ძალიან მეუცნაურება. ანუ გამოდის, რომ აქ უნდა იყოს რამე? ხო არ მეღადავებით აქ აა! გასაღები ვიპოვე. აი ამ კარის გასაღები, ხო? Стоит проведать этого бездельника. <gasps> მე აქ ვარ. Вот блин, сейчас она вернется в класс. всё, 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 მე აქ ვარ. ბზი ვარ აქ და ვიხედები გარეთ. ვინ საიდან მოდის? ვინ სად რა? ვაიმე! Занимаешься? ეს ვინ Ну ладно, არის? не буду тогда мешать. Кажется, вентиляция в библиотеке ведет в комнату вахтера. Но надо придумать, как отвлечь вахтера. აა, რაღაც უნდა მოვიფიქროთ ახლა, მაცლე. ეხლა ის უნდა ავიღოთ, ხო? სავარაუდოდ. აა, ესე ხო? აა, არა? თუ ეს უნდა ალბათ რაღაც უნდა დავამტვრიოთ, არა? რაღაც უნდა მოვიფიქროთო, რომ აი ეს კაცი ვაიმე, შემიძლია გამოვიდე? მას? ვინმე? ვინმე რამე რამე? რამე რუმე? ვაიმე, სად ვარ? გეფიცებით არ ვიცი. ვაიმე, ეს კარი არ იკეტება. ესენი არ იღება. ვაიმე, როგორ გავს ჩემ სკოლას? კაი, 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 მაიცა, მაიცა. აქაც არაფერი არ არის. Попался. ვაიმე, არა, ვაიმე, არა, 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 არა. უნდა დავკეტო კარი. მაგრამ ეს რა არის, რანაირად მიჭერენ. ისე ყვირის დისკოზე მომკლეს. მასწავლებელმა შემამჩნია და წამიყვანა ისევ კლასში. შენ კიდევ დიდი ხანი დარჩები გაკვეთილების შემდეგ. აუ, არა, თავიდან? Как бы мне выбраться? აუ, თავიდან? Пускай подумает над своим поведением. მე კი ვიფიქრებ. Получилось? რაც ვიფიქრე, ჩემს Надо бы найти, чем можно открыть дверь библиотеки. კაი. აჰა. ეს უკვე ვიცი. Стоит проведать этого бездельника. ბიზდელნიკი არ Вот ვარ блин, რა. сейчас она вернется в класс. უნდა შევამოწმო, რაც აკეთებს ეს ბიზდელნიკიო. ეს უსაქმური მოკლედ ქართულად. აქ ვარ, აი ვსწავლობ, აი. Занимаешься? წავიდა? უნდა მოვიფიქროთ, როგორ გადავიტანოთ აი იმ კაცის ყურადღება მოკლედ. ვაიმე, აი აქ არ მინდა ვიღაცა რო ვაიმე, ვინმე არის? <gasps> რაღაც ვიპოვე, მაგრამ ამას Гаечный ключ может потом пригодиться. აჰა, მერე შეიძლება დამჭირდებაო. კაი, ანუ რაღაც უნდა მოვიფიქრო, რომ აი ეს კაცი, მაგრამ რა უნდა მოვიფიქრო, კაცო, არ ვიცი. აი იქ დგას, ხო? აქ ვინ არის, რა არის? ეს რა არის? მიკროფონი? Внимание! Вахтер вызывается в кабинет директора. ვაიმე! Кажется, пора уходить. ვაიმე! Мне нужно найти что-то, пока вахтер не вернулся. ეს კაცი გამოვიძახე. ხო არ მეღადავებით, ერთი წამით. გავიგე, ეხლა აი ის რაღაც უნდა ავიღოთ. აჰა. Пора проведать этого бездельника. ისევ მოდიან, კაცო, ტვინი. Опять она. Нужно быстро вернуться обратно через вентиляцию. კი, სწრაფად მივდივარ, მაგრამ ვერ მოვასწრებ. ვერ მოვასწრებ. მალე, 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 მალე. მალე, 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 მალე. მე აქ ვარ. მე აქ ვარ. მე აქ ვარ მას. ფუხ, კიდე კაი, ეხლა უნდა დავალოდოთ. გამარჯობა, უცნაურ რამასწო. Занимаешься? Ну ладно, не буду დირექტორს тогда мешать. გავს ცოტა. Я знаю, что в кабинете училки есть Уцнаур шкафчик, который я директорс. могу открыть гвоздодером. Но как ее отвлечь? აა, ეხლა აი ამ მასწავლებლის ოთახში უნდა შევიდეთ და რაღაც კარა და გავაღოთ აი ამ რაღაცით. ოკეი, მაგრამ ვინმე არის? <laughs> ვაიმე, ეს კაცი იქ არის. ეს დაკეტილია. აქ თვითონ არის მგონი, თუ იქ იყო, არ მახსოვს, მაგრამ ეს არ მჭირდება ხო ჯერ? Гаечный ключ может потом пригодиться. ეს როგორ გავაღო? ვაიმე, არ ვიცი. მაცალე, რაღაც უნდა ვიპოვოთ. ვაიმე. იმ კაცს ვხედავ. <laughs> ეს რა არის? საპირფარეშოში ვარ. აქ შემიძლია გავაღო ალბათ წყალი, ხო? არა, საპონი ავიღო. არა? აბა რა, ტუალეტი გავტე, ხო? რა შემიძლია <laughs> გავაკეთო კაც? არ ვიცი. კიდე ერთი საპირფარეშო. ვაიმე, შიგნით ვიღაც არის, ხო? ხო თუ არა? არ ვიცი. მაგრამ აქ არაფრის გაკეთება არ შემიძლია. ვინ არის აქ? ვინ ზის და ფსუტუნებს? კაი, აქ ვიყავი, ხო? აქ ვიყავი, ეს ჩემი კლასია გამოდის. აქ. მგონი იმან ზის მასწავლებელი და არ მინდა რა. ესენი ყველა დაკეტილია. კაი, ვფიქრობ, ალბათ აი იმ კაცის ოთახში იქნება რაღაც, რადგან კარგად არ გვინახია რა ხდება მანდ. <laughs> უკვე ძალიან მაინტერესებს რა გამოგვივა. აჰა. აჰა, ერთ წამ. აჰა, გასაღები გვჭირდება აქ. აქ შემიძლია ტელევიზორი ჩავრთო თუ არა? არაფერი არ ირთვება. კაი, მაცალეთება. ესენის არ იხსნება. აბა რა იხსნება, კაცო, გამაგებინეთ ერთი. მოკლედ არა, აქ არაფერი არ გვესაქმება, არაფერს არ ეჭირება. ესე იგი რაღაც სხვა ოთახში უნდა გავაკეთოთ. ეს ვაზა ხო არ ჩამოვაგდო? Это что за звук? მე? Это моя любимая ваза. <laughs> ეს რა ხმა იყო? Получилось? ეს ჩემი საყვარელი Надеюсь, я ვაზა? смогу найти что-то полезное в кабинете учителя. და როგორ გავიდა? როგორ გავიდე? Попался. არა! არა! გადი მას! გადი აქედან! სად ჯანდაბიდან გამოხტა კაცო? აბა როგორ უნდა გავიდე? როგორ უნდა გავსულიყავი? კაი, გავიგე. აი, სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ, რადგან მეზარება. აჰა, კაი, ბიბლიოთეკის კარი. Надо бы найти, чем можно открыть дверь библиотеки. ჯანდაბა. აა, უნდა. Бездельника. Вот блин, сейчас она вернется в класс. დაველოდოთ რა, სანამ ეს ქალი შემოვა აქ. ერთი ეს მეძიძღება ამ თამაშში, რომ ძალიან Занимаешься? მისალაპარაკებია. Ну ладно, не буду тогда мешать. Скажет в კი, комнату ვიცი. მაცალე, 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 მაცალე. ვიცი, წინაზე ესე გავაკეთეთ. აქ შევედი. მიკროფონს დავაჭირე. Внимание! Вахтер вызывается в кабинет директора. Кажется, пора уходить. Мне нужно найти что-то, пока вахтер გავიგე, не გავიგე, вернулся. გავიგე. მაიცადეთ, ახლა მაგის ოთახში უნდა შევიდეთ, ავიღოთ ის, რკინის ჯანდაბა. ისევ? Опять она. Нужно быстро вернуться обратно через კაი вентиляцию. დამაწვა, ვაიმე ძალიან ნელა მინდის და აი მგონია რომ ვერ მოვასწრებ. აჰა, მიდი ქალო სწრაფად. მიდი ქალო, მიდი. სწრაფად. აი ცუდია რომ ამ თამაშში არ არის დამალვის საშუალება. ყურადღების გადატანა როგორ შეგვიძლია, მაგრამ იცით რა არის? აი სწრაფად გაქცევა. აი აქედან ვერ ვაღებ კარს. შემიძლია ანუ გადავაგდო აი ეს ვაზა და სწრაფად გავიქცე იმ კლასში, გონია იმუშავებს? მოდით ვცადოთ. ვაიმე. Это что за კი, შენი საყვარელი ვაზა. любимая ваза? Получилось? Надеюсь, я смогу найти что-то полезное в кабинете учителя. ვაიმე, ვაიმე, ნუ თუ მართლა გამოვიდა. აა, აქ უნდა დავამტვრიო, ხო ეს? გასაღები. Я ვაიმე! что-то слышала в своем кабинете. ვაიმე. Ой-ой, пора уходить. Наконец-то я нашел ключ от იმ комода вахтера. კაცის კომოდის. Отлично. კაი, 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 კაი. მთავარია არ დამიჭიროს ახლა. არ დამღუპოთ. ვსო, ხო, მგონი შევიდა. მგონი შევიდა, წავიდით უკან. ეხლა გვჭირდება, რომ შევიდეთ, იმ კაცის ოთახში, რაღაცა სხვას ვიპოვეთ. ვაიმე, რა მაგარია. ერთ წავიდეთ, ერთ წავიდეთ, ერთ წავიდეთ. ცოტა მალე, ცოტა მალე. გასაღები. Вот оно. Это ключ от сейфа დირექტორის директора. სეიფის გასაღები Как же არისო. мне выманить вахтера из кабинета директора? აა. Надо найти что-то, что может мне помочь. ეს კაცი უნდა გამოვიყვანოთ რამენაირად იმ ოთახიდან. აი, ტელევიზორი რო ჩავრთო, არ ირთვება. ეს რაღაც რო დავარდეს, არა, აი არაფრის დაჭერა არ შეიძლება, ასე რომ არ ვიცი რის გაკეთება შეგვიძლია. ყველაფერს დავაჭირე, რაც კი შეიძლებოდა. წავიდეთ უკან. ესე იგი რაღაც სხვა უნდა ვიპოვოთ. იქნებ აქ. იქნებ აქ შეგვიძლია რამეს დავაჭიროთ და რამე მოხდება. ან ეს. ვაიმე, გული გამისკდა მეთქი ეს რა არის. როგორ გამოვიყვანო ეხლა ის ჩათლახი აქედან? იქნებ შეგვიძლია ამ ოთახში რაღაც გავაკეთოთ. არ ვიცი, ამიტომ ყველაფერს უნდა დავაჭირო უბრალოდ. ან საპირფარეშოში. რაღაცას გავაღებ, რაღაცას დავამტვრევ. არა? ნუ თუ კაცო. კაკუ, კაკუ ვინ არის? როგორ გამოვიდეს ეხლა ის ტიპი? არ ვიცი მე. არაფერი არ იღება. ტიპო, გამოდი იქიდან. ვაიმე, ყველაფერს დავაჭირე უკვე რაც შეიძლება. აი ამ ოთახში რა არის? მანდ არის მასწი? რო გავაღო? მაგრამ მეშინია, თავიდან არ მინდა დაწყება. ძალიან არ მინდა თავიდან დაწყება. აქ არაფერი არ არის. ლოგიკურია, რომ აი ეს ქოთანი უნდა დავარდეს და ის კაცი გამოვა იმ ოთახიდან. გასაღები მაგ, მაგრამ მან დგას ეს ნაგავი. ეს რო გავაღო, კაი ჯანდაბას. არ იღება ეს კარი. ფუ, კიდე კაი, მეთქი დამერხევა ეხლა მაგრად. შანსი არა, აი ყველაფერი გავაკეთე, ყველაფერს დავაჭირე უკვე. კაი, ეს არ იღება. Наверняка я смогу отвлечь вахтера с помощью этого, но как? Гаечный ეხლა ключ. ავიღე. სად შეგვიძლია გამოვიყენოთ? აქ! აზრი მომივიდა, აქ შეგვიძლია რაღაც დავამტვრიოთ უეჭველი გეუბნებით, აი აქ. ხო, არა? არა? მეორეში. Что это за звук? Опять что-то с трубой? Пора уматывать. Отлично, я отвлек ჯანდაბა. вахтера. Осталось открыть сейф в кабинете директора. მაიცა, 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 მაიცა. და გაიარა უკვე თუ არა, ანუ როგორ გავიგო? ძალიან ნელა მოძრაობს. მესმის მაგის ხმა. აჰა, მგონი შევიდა. ხო? კი, მგონი შევიდა. ჯეი! ეხლა ძლივს გავაღებ იმ კომოდს. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. აა, სეიფი ხო? გასაღები. Я уже чувствую вкус свободы. Пора бежать. всё. მაგრამ სად?. გავიპარეთ. 9 წუთში გავიარე? რა მარტივია. შენ შეგეძლო გაპარვა სკოლიდან. გისურვებ კარგად გაატარო დღე. <laughs> მადლობა. მადლობა. ესე იგი ჩვენ გავიარეთ პირველი აქტი და მეორე აქტი და გვრჩა კიდევ სამი და შემდეგი არის სოფელი. ძალიან საინტერესო უნდა იყოს წესით. თუ გინდათ რომ მესამე ნაწილი გადავიღო ამ Schoolboy Runaways Steals არის, ხო? Schoolboy Escape Steals Runaway. <laughs> ძალიან გრძელი დასახელება არის. დაალაიქეთ აუცილებლად თუ გინდათ მესამე ნაწილი. დაწერეთ რამე კომენტარებში, ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.